საქართველოს ხელბურთელთა ნაკრებმა მოლდოვაში გამართული ჩელენჯ ტროფის 2009-2010 წლების გათამაშების შესარჩევი რაუნდი დაუმარცხებლად განვლო და ტურნირის ფინალში თამაშის უფლება მოიპოვა. კიშინიოვის ოლიმპიოს 85-ში გამართული ტურნირის საწყის ტურებში აზერბაიჯანისა და სომხეთის ნაკრების დამარცხების შემდეგ მერაბ მეტრეველისა და ირაკლი კეკელიძის მიერ დარიგებულმა ნაკრებმა ბოლო ტურში უმთავრეს კონკურენტა ტურნირის მასპინძელ მოლდოვის ნაკრებს ეთამაშა და დაძაბულ ბრძოლაში 38-34 მოუგო. ჩელენჯ ტროფის ფინალურ შეხვედრაში საქართველოს ნაკრების მეტოქე ფინეთის ნაკრები იქნება. გადამწყვეტი შეხვედრა 2010 წლის 23 იანვარს ავსტრიის ქალაქ ლინჩში გაიმართება.